აგერ დღეს 4 რაღაცაში იქნება შეჯიბრი. ეს არის ფეხბურთი, კალათბურთი, ტენისი და ველორბოლა. დღეს ასოციაცია ათინათის ერთ-ერთი პროექტის ორგანიზებით, პიტას პროექტის ორგანიზებით ტარდება ანაკლიაში ზაფხულის ფესტივალი. ერთ-ერთი მცირე საგრანტო კონკურსის ფარგლებში ლევან ფიფიამ მოიგო ეს კონკურსი და მის დაწერილი პროექტით კეთდება ზუსტად ეს სამერ ფესტივალი. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დღე გამოვა. მოკლედ, ყველას მოუწოდებთ ცხოვრების ჟანსაღი წესით იცხოვრონ, ჩაერთონ ჩვენს აქციაში და იყვნენ სპორტულად. ჩვენი პროექტის ფარგლებში გამოცხადა მცირე საგრანტო კონკურსი, სადაც მივიღეთ ახალგაზრდა მონაწილეობა. რამოდენიმე პროექტი გადავაგზავნეთ, აქედან რამოდენიმე დაგვიფინანსეთ და ერთ-ერთი იყო სამარ ფესტივალი, რომელიც წარდება დღეს ანაკლიაში. და მის განხორციელებაში ახალგაზრდები დაგვეხმარნენ და აქტიურად ჩაერთონ ჩვენს პროექტში. ან ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან დიდი მადლობა მის ორგანიზატორებს და კმაყოფილი ვიქნებ, თუ კიდევ უფრო ბევრჯერ ჩატარდება ესეთი ტურნირები.